დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ისევ და მერიკო, მე მაინტერესებს ანტი აჩიკო სადილი თუ საჭმელი ეხლა რა შვება? ანტი აჩიკო სადილი. დიახ. ახადეთ. ახადეთ, მაგრამ მე მგონი ცოტა აკლია. ცოტა აკლია, კი. დაახურება იყო ისევ. ბაიკო. არ არის, ძალიან ანტი შენ არ არის, ვერ ვიტყოდი. მართლა? არ არის მწარე. ცოტა ცხარია, ცოტა. მერიკო, იცი როგორ ხვდები ხოლმე ბრინჯი როცა მოხარშულია, ესე იგი ყველაფერი დანარჩენიც მოხარშულია. მაგრამ მარილი აქვს ბევრი და რატო? მე ბევრი. შენ არ გიქნია მარილი? ბევრი არ გიქნია ხო წესით. ამას ახლა უხრახუში უნდა, მოდი დავამატებ. და ნიახურით შეგვილია, ნუ მწვანილი რაც გვინდა ის შეგვილია რომ დავაყარო. ანუ რა გამოდის დაახლოებით 15-20 წუთი უნდა ამ კერც თუ მეტი ცოტა? აა მეტი უნდა. სასურველია რომ სახში დაბალ ცეცხლზე კარგად ერთმანეთი შეიხარშოს და ეს გემოები ერთად. თუმცა ქათამი მზად არის. ხო, მაგრამ ფაქტია მეგობრებო რომ სურნელი იდეალური, აი. ქათამი მზად არის. ბრინჯის მზად იქნება. ეს რა არის, ყველი? აა ჩვენი შემდეგი სტუმრებისთვის? ხო არ მოვიწვიოთ სანამ ეს თავისთვის ითუთუხებს. მიდი მერიკო. ჩვენი შემდეგი სტუმრები იქნებიან ძალიან საინტერესო კერძით, იმიტომ რომ ყველის ფონდიუ გაგვიგია ყველას და პურის ფონდიუს აკეთებენ ალექსანდრე თევზაძე და ირაკლი ვაჩაძე. ხო, მოგძანდით. სტუმრები აჭარელი. გამარჯობა. სტუმრები აჭარელიდან. არც მეტი არც ნაკლები. გამარჯობა. მოდით ჩვენ სამზარეულოში. პურის რა მოგვიტანეთ? ой да თქვენ დაბრუნდით რომელი ამზადებთ სხვა თქვენ ხო თქვენ მაშინ დაბრუნდით თქვენა რატო ორივე მოამზადეთ მე მეგონა შენ დაეხმარებოდი არა ეს სკოლში ვარ როგორც მეტყვის იმას გავაკეთე მორალურ ხარდატერას აღმოუჩენს ასე და არა მარტო მოდი ბაიკო შენ დაჯექი ესენი დავაყენოთ მე ძალიან მაინტერესებს ბიჭები როგორ ფუსფუსებენ სამზარეულოში ასე რომ მოგძანდით სიამოვნებით დღეს მოგეხმარებ მერიკო გინდა შენ დაკ სიცოცხლის წყალიო ირაკლიმ და რა ახატია ბუ სიბრძნის ფრინველი და პიკასოს ეს როგორი ეკითხება ბლანშ ბლანშ დე ბრიატ ბრიატ პრინც დე ბრიატ გავსინჯოთ ო აბა მოდი ამასაც გავსინჯოთ გავსინჯოთ ახლა გადავდებ ამას გადაგისუფთავებ და მომიყევი ახლა შენ როგორ აკეთებ პურის ფონდიუს ესე იგი ფონდიუ ფონდიუ კეთდება საერთოდ რობლიშონი ეგეთი ყველი რომელიც დნება ქვაბში ხო და მერე პური სუხარიკების სუხარს რო ვეძახით ხო ორცხობილები იდება და ვაწობთ როგორც იგივე პრინციპია რაც პრინციპში აჭარული ხაჭაპური აჭარული ხაჭაპური შენ ეს აჭარულმა ფესვებმა რაღაც პრინციპია სხვა რა თქმა უნდა მე ამოვაბრუნე რეცეპტი და პური გავხადე ფონდიუს მაგივრად ტექსტურა რაც უნდა იყოს ჩამნარი და ყველძებ ჩიგნი და ყველს კმაზავთ წვანილითაც სუნელითაც რამეთი არა ზეთში წვავ ყველს დავიწყოთ მაშინ. ამ ძალიან მაინტერესებს. ალეკოც უნდა დაველი, რა და რა გამოდგება ქართულ ყველებს გულის. ამ შემთხვევაში უფრო საერთოდ კეთება მოცარერა იქნება არაჩეულებრივი, მაგრამ ქართულებს ძალიან კარგი ყველი გვაქვს სულგუნი, რა შეიძლება ნაკლებად ხიმიანი და ხო ნაკლებად ხიმიანი უნდა იყოს და ნაკლებად მარილიანი. ამიტომ პრაქტიკულობისთვის მოდი დღეს იმერულით მოსინჯოთ. იმიტომ რომ ყველაზე პრაქტიკული ხო ყველა საქმე. არა მე ვიცი რატო შევაჯობოს იმერულ. ხო არა როგორ იმერელმა არამეთ ისე ობიექტურად. რამდენჯერაც მე სულგუნი შემიწვია ძალიან იწება იწელება და რაღაცნაირი ძალიან წელვადია და საჭმელად რთული და იმერული შეიძლება იზუსტად კარგად მოხდეს როგორც მოცარელა. ამ ინარჩუნებს მაინც ინფორმას მიუხედავად იმწნება. აგერ ნახავ თუ არა. არა, დიდი მე ვაკეთე. არა, გოს მაგდენი რეცხვის თუ ირაკლი პოსტა გადაწყვეტს. უბრალოდ გადაწყვეტს. ჩვენთან ყველაფერი სტუმრს მარტივად, მარტივად. ძალიან პროფესიონალურად უდგები. შენ სადი სწავლე კულინარია? ეგეც მომიყევით 2 საფრანგეთში. საფრანგეთში. ოჰო. საფრანგეთში მუშაობ პოლბოკუსის სკოლასთან, რომელიც ითვლება გასტრონომიის უმაღლესი სკოლა. ხო. თვითონ ბოკუსი არის ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც ხელშეუხებლად ითვლება, იმიტომ რომ პრინციპში ბოკუსმა შეცვალა სტატუსი მზარეული, სოციალური სტატუსი საფრანგეთში. აბა მოგუყევი მაგაზეც ორი სიტყვით რა სტატუსი შეეცვალა? ბოკუსი არის თვითონ დამაარსებელი ამ სკოლის.
კულინარიული სკოლა? რა თქმა უნდა, ლიონთან არის. სამოსკლავიანი მზარეული იყო თვითონ, ახლა უკვე ასაკიანია და ჩამოაყალიბა ლიონთან სკოლა, რომელიც ფორმაციას უკეთებს ამ მზარეულებს. პრინციპში თითქმის ყველა მზარეული, რომელიც გამოდის ბოქვის სკოლიდან, ყველა ვასკლავიანი ხდება. ხო. ამ თავისუფლიოში არიან, ესე იგი, ჩემ პარტნიორი ვინც არის, ის არის ბოქვის სკოლის წარმომადგენელი ლათინური ამერიკის და ბაზა აქვს გაკეთებული მაიამიში. ამ ამერიკაში ფრანგული სამზარეულო რაც კი სადაც კი წარმოდგენილია, ეს სკოლა წარმოადგენს მოკლედ ეს პიროვნება რა. დავახმაროთ. ალეკო, ხახვი დამიჭერი, ძალიან გთხოვ. ხახვი დაჭრილი გვაქვს, ისე რომ აღარ. აი დაჭრილი გვაქვს ხახვი. მე ხახვი. გაგიხურათ საქვაბი? ეს კობი გავახურეთ, ხო? ინდუქცია, ხო ესა? ინდუქციურია, კი, სწრაფად იქნება ყველაფერი ხელი თუ არ დამწვა. ეს ხელი გატაცება იყო თავიდანვე, თუ ასე შემთხვევა მიგიყვანა? თავიდან დედამ გამოიწვია, დედას რო უყურებდი საჭმელს გაკეთებ და ისე მიყვარდა. პრინციპში დედის გაკეთებული საჭმელი ხო ყველაზე გემრიელია საერთოდ. მაგარია. დედის გაკეთებული ყველაზე გემრიელია, მაგაში გეთახმები. მე მესმეგობრებს ვეჩინე. შეიძლება ბავშვებს სულ მეგონა რომ აი მეზობელცა რო გემრიელი იყო ისეთ ერთი. სკოლის კატლეტი ვიყო, რა, სკოლაში რო კატლეტი იყო, ისეთი არ სადარიო. არა, ნუ სად რატო ის წაგიყონდა და გლის რაღაცა მადლიზა მომინდებოდა ჭამას, ახში არ ჭამდი და არა, არა, ნაჭამი არ უნდა ამას და ეს რა იყო? არა, არა, ნაჭამია. ხო ნაჭამი ხარ დედა, ხო არქში? არა, ნუ წუხდებით არ უყარს ეს არ ჭამს, ამდა ნუ წუხდებით ნაჭამია. ახლა და ის მიმდოდა. კამპოტები გიждებოდი კამპოტებს, ბავშვ რომ ხედე კამპოტი გამოქონა და არა რა, შენ რა, და აკვავ მინდა. კამპოტი არასოდეს არ ჭამდა. არა, შენ ხოლმე ბლიში დაუწიო. დაუწიო? დაუწიო, ხო ნიკო. მაინც მაგალითი შესაძლებლო რო იყოს ჩემი აკოფნა. ვიცი, ხალხთან დაკავშირებით მინდა ვთქვა რა. ერთ-ერთი შევა არის სხვადასხვა მეთოდი არის რო თვალები არ აგიჭრას და კარგი იქნება და ვაუერებ საფეთქს ესე და დაჭრის დროს დაუდებთ ხალხს. რა? აი ეს შალს, შალს ესე დაუდებთ გვერდით რო თვალები არ აგვიჭრას და გვერდით გვერდით წერულა გავიგე რა მაგარი არ აგვიჭვას ძრემლები რო არ წამოვიდეს. ანუ ხახვი რო გვერდზე გეთქოს ხო? დიახ, დიახ, აი ესე როგორც ეხა დაფაზე რო რაზეც ჩვენ ჭრით, აი აქვე რო დადოთ ესე გვერდზე, აი ესე რო ჭრი, ეს იწოვს და ბევრად ნაკლებად, ბევრად ნაკლებად უკვე არის კიდე ნუ ხახვის ფოტოს იდებენ კიდე თავზე, არის კინოს წაისმევ ესე აქ ხო? მაგრამ ეს ერთი მეთოდი ესე ხალი უნდა მოუშვას. წყალი უნდა მოუშვას. არა, სტენა უნდა მეთქვა, შემეშალა. სტენა უნდა უსტენო და არ დაგიწოს თვალებსო. ეგ არ ვიცი ალბათ. მე ვიცი სველი დანიც და უნდა დაასრულოს. ვარ დაიწყოს სტენა. არ ვიცი მე მაჭრევინეთ თუ გინდა კილო ნახევარი. ორი ხელით ესე თუ როგორ აქვს ხელი თან ესა? ყველაზე სასარგებლო ყინული არის, იმიტომ რომ მაინც კარგია კანის. შენ იმარ ეები ისე მითხარი როგორი არის უნდა დაიდო კიდე. ხოს გაუშვი. ირაკლი? აი ესე? ძალიან კარგი, არაჩულ. ესე იყოს ესე დავტოვე. ანუ ირაკლი მე ნახევარზე შეგილია რომ და ნახევარზე და ახმო თუშა გადმოდო იმავე ქვაბში ვასხავ დაახლოებით 1 ლიტრ წყალს. ეს ხალი უნდა დაუღდეს? უნდა წამოდუღდეს რა. აჰა, ანუ მაშინ აუწიოთ, მოდი. ბულიონი სადაა? ეყოფა ხო? მოსატანი. კი. და რა, რასაც ეძებ? ბულიონი ქათმის. ბულიონი ქათმის აი მაგდებს. ბულიონი ქათმის. გემორო, ოდნავ გემორო მივცეთ, მაინც სასიამოვნოა. ხორცის ცხიმი საერთოდ. არაჩეულებრივი გამოდის, ვფიქრობდი, პრინცი შეგვიძლია ვიხმაროთ, ლორი შეგვიძლია ვიხმაროთ, სოკო შეგვიძლია ვიხმაროთ. სოკო მოხდება. კი. ხო, ლორი? ცოტა ნაღები. ლორი მოხდება რომელია? და ცოტა ნაღები. მოხდება ვიდრე სოკო. ნაღებს დავამატებ რა. ნაღებს ამ ნაღები არის ისე და უცილებლად. აი მაყურებელმა რომ ნახოს ესეთი ფორმები. კი ბატონო. აა ცოტა გამხმარია პური ეგ და სხვა არ მაჭამე და ამას მაინც შეჭამ. არა, იმასაც შეჭამ რატო? ის ცხარე არის და არ შევჭამ. ფრიწურიცა ხო გვაქვს მე ვიქო? ფრიწურიცა არ გვაქვს, ქვაბში უნდა გავაკეთოთ. აჯი. ხსნი? დამტირებულები ვიყოთ. ხო. მოიდა. ეს ხაბირის სიხშირეა. მომენტ, ესა? ხო, ამას შეიძლება გავაკეთოთ, იმიტომ რომ საფათად უღდება. თავარი ტექსტურა იქნება ამაში. ხო. და ყველი ცალკე ფრიჟონეს. უნდა შევწვათ ცალკე? კარგი. ეგ არის სიცოცხლის წყალი.
და რას ნიშნავს ანუ ესე იგი არის პრინციპში ქართველები საქართველოში ეძახით ჭაჭას და ფრანგები წაგეთებენ ჭაჭას რამდენ გრადუსიანი ეს სიცხადე 40 40-იანი 40 კარგი და სახში რო ხდიან ფრანგები გადასარე 40 45-იანი არის და 50-იანი მე მაქვს სხვადასხვა გასინჯული ჩვენ იმაზე ბოიარზე ვიყავით ადრე ლებისინა მესამე ნაწილში მოგვიწევს ალბათ ორი სიტყვით ამაზე სამომენტორი ერთ შემთხვევაში დავინახე გამაცხადა ის ბოიარზე და მაგარი გემრიელია ესე იგი მე სადაც ვცხოვრობ საფრანგეთში არის ლორენის რეგიონი ლოტარინგიას რო ეძახით და ეგეთი რაღაც დამემართა რომ ესე იგი მეუნებოდნენ რომ მირაბელი არის მხოლოდ ჩვენთან მირაბელი არის იგივე ჩვენი ტყემალი ვერაფრით ვერ დაუმტკიცე ფრანგებს რომ საქართველოსში გვაქვს არაჩვეულებრივი ტყემალი ეგრე ვერ გამოაგზავნეს რეაქტი და რო ჩამოვიყვანეს სპეციალისტები ხა ღვინის სპეციალისტები რო ჩამოვიდნენ რო ნახეს მისი თვალით რომ ტყემალი არის და კონ ნაი ნაი ძვანე ყვითელი ძან გემრიელი ხო შოსას რო გაურევ ფრად ის იყო საინტერესო შე რო ჩამოვიდან ის მირანის განაკეთებული არის და შიგნით არის განსაკუთრებულად ოღონდ მადაგასკარის ვანილი ჩაგდებული ჩაულებრი ტყემლის ერთ-ერთი პარჭაჭი ჩემი არის ჭაჭა არ ქვია მაგრამ ზარაფი ხო ჭაჭა ხო მაინც ყურძნიდან გაკეთებულს ვძახ ჩვენ და ჩამოვიტანა და აი ძალიან ფიქრობთ მაგაზეც რომ სასარგებლო იქნება მთელი გურიაში ახლა სამწუხაროდ ისე აღარ არის ტყემლები ტყემალი მაგრამ ეს იყო ეს რომ მაგრამ მადაგასკარის ხარი ნუ არ ვიცი ჩავალთ გურულები ხო ალბათ აუცილებლად არა ეს იყო ის სასპოლბურიონია ჩემი პარტნიორია რომელმაც ყოფილი მსოფლიო ჩემპიონი რალიში რომელიც პროფესიონალური სპორტის კარიერა დაამთავრა რომელმაც რას მოთი რალიში აა ძალიან პროსტი ყავს დამარცხებული შნაიდერი დამარცხებული ყავს და ორიო კაცო ა ეს ბურიონი მოდი ბურიონი აკეთე სელფები სელფი დიმიტრი თუ გამოიხედავს დიმიტრი დიმა შეიძლება აი კარგი მე არ დანახვა ზელია ესეთ ეგზოტიკურ ფერზე რა გვინდა ახლა ჩვენ ათქვეფილი მე მგონი მე კარგად აღწევი კი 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 ჩანდი როგორ ის გავიდა კადრიდან გვანცანდრო მე ისეთი იყო რა ხდება ეგ ჭირები რა არის მოდი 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 ალეკო ძალიან ხო კვერცხს ხსე მომეხმარი ამიტომ ერთი ცალი კვერცხი აბლეში ხარ ახალგაზრდები ჩაეტიე ალეკო საცალია მაგისტრის ესე იგი დაუბრუნდეთ თორემ საყმოს მიიღე კვერცხს ვერ აღავაკეთე აი რო გაგიყვანეს პირიქით უკვე ერთი საკმარისი არის კი კარგი ამასობა შეკეთა ხდება გითხარი რა ამასობაში ესე იგი ესეთი დუგდება ყველი შევწვათ ყველი შევწვათ ახლა მაგრამ ესეთი მე მგონი უკვე კაპუნოს ხო უნდა ის კაპუნოს აა უნდა ის როდ ეს ესე ხო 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 აღარ სასურველია გავიწიოთ უკვე რა ხდება პაუზა არა მე კონსტიტუცია კაია კარგი ხოდავ კარგი იშლება აი იმიტომ მინდოდა სულგონი რომ სასურველია სულგონი არა უშენ თითო გავაკეთოთ კი ბატონო რა ხდება ა ვარჭობთ ჭხირებს ახლა სწორია ჭხირებსა ვარჭობთ ყველს როგორ შემოწმობინეს ახლა აუ თქვენ გაიხარ რა არა გაქვს და იქნება როგორმე მოასწროთ რომ კი მოასწროთ მოასწროთ სურათი შეექონათ მაინც აუძავში მომეცი მაგასთან ნაღები ხარმე ძალიან მიყვარს ყველაფერი სუხარი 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 აი დაგიდე იქეთ გადმო კიდე რაღაცა ძალიან გემრიელი უნდა იყოს ვიჭებო გამოგიტყდები და პირველ ბლოკში მე დამწირეს ჩემმა მეგობრებმა, იმიტომ რომ გამიკეთეს ცხარე. ყველაფერი ცხარესთან იციან ჩემი დამოკიდებულება, რომ ვერ და ყველაფერი აიქ საწავიდა ის. აიქ არის ხო ცხარე. თქვენ გაიხარეთ, იმიტომ რომ მე ახლა დავაგემოვნებ ამას და ჩვენ კი დაგრჩება ჯაზური აჯავსანდა. დიმიტრი გამოიწია შენ. მოიცა რა ერთი წუთი ვიქნები ცოტა. შევცივი და იქ და გავთვები ცოტა, აი. კარგი. ხელიზეთ უნდა გადაიბლო მაგდროზე იმ და გათხები ეგრე. აჰა, უნდა ამოვალოთ ყველი. კი, ცოტა შორიდან გვიგონი. შემდეგ უნდა ამოვალოთ საფანელში, საფანელში და უნდა შევწვათ. აჰა. ანუ მოუბრაცოთ, ხო? გინდა მაგას გაგიკეთოთ. აჰა. მაგას ხო, მე ყველაში მეც მოგეხმარებით. კარგი, მოდი. თავარა გვერდები მოებრაცოს, ხო მეტი არაფერი.
ხო, იმიტომ რომ ეს უნდა დარჩეს. როიწოეთ ახლა ამას რომ ამოვიღებ. ყველს აბსოლუტურად ყველს ცხიმი არ აქვს მიღებული, იმიტომ რომ არღებულს. არა, მაგარია. ხოდი ეს ერთი საჩვენებლად და ესე და არ არის ეს ცხიმიანი რომ აბსოლუტურად არის ესე იგი ცხიმი მიღებული. არ შედის ქიმიური რეაქციიდან გამომდინარე არ უშვებს ცხიმს. ბოდიში, ბოდიში, აი მე ყამაზე დავაწყოთ მე მგონი, თუ რამე არის შეიშრობს. და ბულიონით რას აკეთებ ირაკლი? ბულიონს ბულიონით გავაკეთებ ახლა ძირითად ტექსტურას, რასაც თუ მე ჩავაძო. აი რას უნდა ჩავაძო? ეს ყველი. ე და აა რა თქმა უნდა სოუსებს დამოკომალე. ფონდიუს ეძახიან იმას. არა. აბა. ეს გორდა ბატაი. არა ვწიგონა. დროებით დროებით იმ დაგვიდებდა. და მოიტანენ. ცოტა შუათი რაგვი. აჰა. და მოასწროთ შუბომდემ აღებდა ნახოს. კი ბატონო. თორე ინტრიგაში დარჩებიან და დაიკო. ხო. თიმა არ მეაკარო. ეთ ახლა. თიმა რა? არ მეაკარო. აჰა, ნახე ესე უნდა ამოავლო. ყველი, ჯერ ყერში, მერე საფანელში, მერე ტაფაზე. ამასაბაში ბულიონში ყეთ გახუხულებს. იგი მანამდე შეიძლება თუ საგვარისი არის მაგ. გაგემზადოთ კიდე ჭრიდები. მოთუშული ხახვით ხვაფში ჩაღარე ხო პურთან ახლა? ხო. და იცი რა, რასაც უყურებ ახლა არც ისე რთული არაა. შეიძლება ყოველდღიურად დაგეზაროს ამის გაკეთება, მაგრამ შეიძლება ყურაში. მე მგონი ბავშვებსაც ძალიან მოეწონებათ. აბარა და ყველა საერთოდ ვიფიქრე სანამ ესე იგი მოვიფიქრებდი ამ კერც, იმიტომ რომ ვარ მე პირადად წინააღმდეგი ვარ საჭმლის გადაყრაში და ყველა ოჯახში აბსოლუტურად რჩება გამხმარი პური, აქედან გამომდინარე ნებისმიერ დროს შეიძლება რომ გავაკეთო. ძალიან ხშირია სამწუხაროდ. ყველი თუ გასაც პიცაც ხომ აქედან წარმოიშვა პრინციპში. პიცა გაჭირვებიდან წარმოიშვა. მეზობლობაში დადიოდნენ ერთი პამიდორი მეომეცი, ერთი ცალი ხახვი მომეცი. ანუ თითო რამისგან არაფერი არ გამოდიოდა და გამოდის არაჩეულები პიცი. ბაიკო, შეიძლება შენიცადე, არ ვიცი, სოფელ შეიძლება ძმძიმე წლები რო იყო, ასეთი კერძი შეიქმნა, ასე ვთქვათ, რომელსაც ვქვია პურმოხარშული. კი. აი ეს პური რომელიც შედარებით ძველია, რაღაცნაირად იხარშება და შემდეგ ნით მე. შეგიძლია რაღაცნაირად ჩეკმაზო მე შეასწავო ასე რა. ეს ხო გამსახურება. გაჭირვება მანახეო და ახლა კეთ განახებო. ეგ ეს სიტუაცია შექმნილი ძალიან მოუზრდებია და ყოველთვის ცნობილი. პროდიუსი. და ნაღების როლი რაშია, ბარემესაც გითხარით? ნაღები გამსუბუქებს, ესე იგი გამდიდრებს, გამდიდრებს იმ დელიკატურ გემოს მისცემს ნაღების დამატება. აჰა, პურს ამატებს ნაღებს. შეკაცო ეგ ღარიბის კაცის კერძი აღარ გამოდის. მარტო გამხვალი პური არ უნდა. მაგრამ პურის გადაყრას ნაღები დავამატო და ესე გავამზადო ჯობია. მართალი ხარ. დრო ხალხი იხოცებ პურის. არაში. დავამატონდა ხო? ნუ, საშუალოს. ხო, რასაც უყურებს საშუალოს. სანამ 5 წუთი გაქვს დრო ხომ მოვასწროთ? მოვასწროთ. მოვასწროთ ხა. დრო ბოლომდე მინდა. თხილად მაინც. როგორ გამოცხებია? ეს მაინდამაიტა. ძალიან კარგი. გვაქვს ისინი. რა უყოთ მაგ წყავს მითხარი და გავაკეთე. დავამატო მინდა ცოტა. ზეთი. წყალი ამაში? ამაში ზეთი. აა. ამაში ზეთი. აი, აქ არის წყალი. წყალი, წყალი. აჰა. ეს პური უნდა იმასაკრას გაიქა. რა თქმა უნდა. საჭყვეტი არ ამხო არ გვინდა. ბლენდერი მაგიტო მინდა. აი ბლენდერი. ეს აღარ არის. ეგ არის. ხელის, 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 ხელის პროექტებს პირდაპი. არა, ეგ არ არის ბლენდერი. აი, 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 აი. დიახ. ეგ არის ზუსტად. ხელის არის ეს. რა ვიცი. ხელის. აქამდე ხელის იყო. ბლენდერი ინგლისურად როგორ არის ჩაუვლებ? ბლენდერი. ბლენდერი. აბა, დავიზიეთ, გავიშალეთ. ეს არ არის ეს ასეული ბლენდერი. დაიკო. სწორად მოიხმა ხო? და ეხლა ამ ბადამიანმა იცის. მე რო ვიკომან? აა, ძალიან სიტუაცია. ო, არა ეს ლუხარა. მოდი იქო. ანუ მოდი უცხოდ გავიმეოროთ მანდრას აბლენდერებს, რომ აყურებელმა გაიგონ. პურს აბლენდერებს პრინციპში, მთავარი ტექსტურა არის პური. ნაღები, მოთუშული ხახვი. ხახვი.
ბულიონი ქათმის. ეს ბულიონი, რომელიც შეიძლება სოკოთით სოკოს. რა თქმა უნდა. კუბიკებითაც შეიძლება. და შემდეგ ეს ყველი ცხირი უნდა ამოვა. ამოვა. შეიძლება გამოვიღო, მე მგონი ის არცი. არცი. ამას გამოვთო, ხო, ირაკლი აღარ უნდა ამას. ქათმოკათ. ვაიკო, მოკიდე მაყოლს ხელი. სიამოვნებით, დეგუსტაცია. შემი ფასით. აუცილებლად, თუმცა. სიმწარე აბსოლუტურად არ აქვს, ასე რომ არ შეგეშინდეს. აჰა. არჩილ. აი, აი, მადლობა. აბა. ჰე, აბა ხო. ამას აქვია ტიკეთ, ხო? ტიკეთ ქუცეთ. როგორც ჩემ ბაიკო იყო და იტყოდა ტკუცეთ. მაპეცით. ტკუცე, გოგო, ასელოვი ამები, ტკუცე. ცხელი ხო არა? ცხელი ამი მგონი. მე რომ მოვიდა შეიძლება მან? სოს ცხელი იქნება ხო? არა? ფრაგმენტი. ბაია, ძალიან უნდა ჩაიგო. ძალიან გემრიელია. ჩუპაჩუპს ეს ვარიანტია. ნახო ერთი მეც, რა თუ შეიძლება. ორი. მე წარმომიდგენია, რომ სულუგუნით რამდენად უფრო სხვა პეცემელია. ძალიან გემრიელია ამით. ძალიან გემრიელია. ძალიან მაგარია. ცეცას ჩართავს სხვა ყველა. აბა რა. ეს ის ბოსტონის პრინციპი. ძალიან მაგარია. გავხარჯეთ რამდენი დრო ეხა ამის გაკეთებაში? მაქსიმუმ 15. 15 წუთში მზად არის. კარგი, ბატონო, და მოდი. მოდი.